გამარჯობა, მე ვარ გიორგი, გეიმერ იუთუბერი. დღეს კი წარმოგიდგენთ HP-ს გეიმინგ კლასის ლეპტოპს, კონკრეტულად კი Omen 16-ს. ჩვენთან ერთად ასევე არის HyperX-ის პერიფერიალი, ურსასმენები, მაუსი და კლავიატურა. ვინაიდან 2021 წელს HyperX-ი გახდა HP-ს ოფიციალური წევრი და წარმოადგენს გეიმინგ პერიფერიალის წარმოებულ კომპანიას, ფიქრობდით, რომ საინტერესო იქნებოდა Omen 16-თან ერთად განგვეხილა HyperX-ის პერიფერიალიც. პირველ რიგში დავიწყოთ ლეპტოპის დეტალური განხილვა. ერთი შეხედვით, რომ ვთქვათ, ლეპტოპი არ არის გეიმინგ ლეპტოპი, იმიტომ რომ ძალიან სუფთა ვიზუალი აქვს. როდესაც ლეპტოპს გავხდით, დავინახავთ უზარმაზარ მონიტორს, რომელიც არის 16 ინჩიანი. მონიტორის განახლების სიხშირე არის უმნიშვნელოვანესი დეტალი ამ ლეპტოპში, რადგან აქვს 144 Hz-იანი განახლების სიხშირე. ეს კი იმას ნიშნავს, რომ გამოსახულება ბევრად უფრო რბილი და სწრაფია, რაც მთლიანობაში თამაშს ძალიან სასიამოვნოს ხდის ამ ლეპტოპზე. რაც შეეხება ლეპტოპის სისტემურ მონაცემებს, ლეპტოპი მუშაობს i5-ის 11 თაობაზე. მისი გრაფიკული ამაჩქარებელი კი არის RTX 3060. რაც შეეხება ოპერატიულ მეხსიერებას, გვაქვს 16 GB DDR4 ტიპის. ასევე გასათვალისწინებელია გაგრილების სისტემა ამ ლეპტოპში, რადგან ბლავ ლეპტოპს ყოველთვის სჭირდება კარგი გაგრილების სისტემა, ვინაიდან ძალიან ხშირად არის throttling-ისა და გადახურების პრობლემა. Omen კლასის ლეპტოპებს აქვს სპეციალურად მათთვის განკუთვნილი გაგრილების სისტემა, ეს არის Omen Tempest-ი, რაც ხელს უშლის ლეპტოპს გადახურებაში და მთლიანობაში უფრო კარგ და სასიამოვნო FPS იძლევა თამაშებში, თუნდაც დიდი დროის გატარების შემდეგ ლეპტოპთან. რაც შეეხება ელემენტს, ლეპტოპი რეგულარულ გამოყენებაში რამოდენიმე საათი მუშაობს, მაგრამ თუ ლეპტოპზე თამაშს ვაპირებთ, უმჯობესია, რომ დენზე შეერთებულ მდგომარეობაში ვითამაშოთ, რადგან შეიძლება შედავით უფრო სწრაფად დაჯდეს ლეპტოპი თამაშის დროს, ვიდრე რეგულარული გამოყენებისას. რაც შეეხება ლეპტოპის კლავიატურას, საკმაოდ რბილია და კომფორტულია როგორც თამაშისას, ასევე ჩვეულ რეჟიმში ბეჭდვისას. ლეპტოპის მარცხენა მხარეს არის განთავსებული USB პორტი, Type-C პორტი, mini display პორტი და რაც ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა, არის SD ბარათის სლოტი. ლეპტოპის მარჯვენა მხარეს კი კიდევ დამატებით ორი USB პორტი გვაქვს განთავსებული. გვაქვს ასევე ჩაშენებული კამერა, რომლის ხარისხი 720p და ჩვეულებრივ ჩათის დროს საკმაოდ ნორმალური გამოსაყენებელია. ცოტახანი ჩვენი Omen 16 გადავიდოთ მარცხნივ და გადავიდეთ უკვე პერიფერიალის განხილვაზე. გავხსნათ ჩვენი cloud ორები. გვაქვს ინსტრუქცია, როგორ გამოვიყენოთ ურსასმენები. გვაქვს დამატებითი კაბელი და ესეც ჩვენი cloud ორები, რომელიც ძალიან ლამაზად გამოიყურება. პირველი რაც ხელში მომხვდა არის ძალიან რბილი ბალიშები. ვფიქრობ, რომ ძალიან დიდხნიანი თამაშის შემდეგაც კი არ გახდება ეს ურსასმენი და არაკომფორტული. რაც შეეხება კაბელის სიგრძეს, ესეც გავხსნათ და ვნახოთ, თუ არ შეგვიძლია 2-მეტრიანი კაბელი უნდა კონდეს, როგორც მე ვიცი. გვაქვს საკმაოდ გრძელი კაბელი, ძალიან რთულია, რომ ეს კაბელის სიგრძე არ ეყოს და რავი, ძალიან შორს უნდა გედგათ სისტემა, რომ ეს კაბელი ვერ მიწვდეს. გვაქვს ძალიან ხარისხიანი მოქსოვილი კაბელი, რომელიც ჩემთვის ძალიან პრიორიტეტულია, იმიტომ რომ პრიორიტეტი ლამაზად გამოიყურება და ბოლოს გვაქვს 3.5 მმ-იანი ჯეში შესაძლებელი. კომპლექტაციაში ასევე მოყვება მიკროფონი, რომელიც ძალიან მარტივად შეგვიძლია რომ მოხსნათ ყურსასმენს, თუ დაუშვათ და აღჭირდება მიკროფონი და გვინდა უბრალოდ მუსიკის მოსასმენად, ან გარეთ გავდივართ, არ არის საუცხოო, ყველგან მიკროფონი ვატაროთ, ასე რომ შეგვიძლია შევაერთოთ ნებისმიერ დროს, ან ძალიან მარტივად ისე მოხსნათ და გამოიყენოთ სხვა მიზნებისთვის ყურსასმენი. ასევე მოყვა თუ არ შეგვიძლია დამატებითი კაბელი, რომელიც ძალიან კარგად არის შეფუთული. ეს არის დამატებითი კაბელი, რომელიც არის რეალურად გადამყვანი, თუ დაუშვათ და სისტემაში გვაქვს ორი შესაძლებელი, ერთი მიკროფონისთვის, მეორე კი თვითონ ყურსასმენისთვის. თვითონ ყურსასმენი არის მეტალის კონსტრუქციის, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ არ არის რეგულირებადი, პირიქით საკმაოდ რეგულირებადია და ნებისმიერ ფორმაზე შეგვიძლია მისი დაყენება. გადავდოთ აქეთ ჩვენი HyperX-ის ყურსასმენი და გადავიდეთ უკვე მაუსის განყუთვაზე. ეს არის Pulsefire Dart-ი, რომელიც არის სხვათაშორის უკაბელო მაუსი, რაც გეიმერებისათვის ფიქრობ ძალიან კომფორტული იქნება, იმიტომ რომ ძალიან ხშირად არის ხოლმე პრობლემა, როდესაც მაუს ხმარობთ და რაღაცას ედება კაბელი და შეიძლება თამაშის დროს გადამწყვეტიც კი იყოს ეს დეტალი. ესე ჩვენი მაუსი. ვიზუალურად სტანდარტული მაუსის ფორმა აქვს, არც ძალიან დიდია და არც ძალიან პატარა. სიმსუბუქითაც საკმაოდ ნორმალური ტონის არის. ფილაკებსაც ძალიან სასიამოვნო ხმა აქვს და როგორც ხედავთ 16000 DPI-ზეა მაუსი და ეს იმას ნიშნავს, რომ მაუსი არის ძალიან სწრაფი და ნებისმიერ სისწრაფეზე შეგვიძლია დაყენება. რაღაც არ ამგონია რომ 16000 DPI-ზე ვინმე ითამაშოს, მაგრამ თუ არსებობენ ისეთი ადამიანები, რომლებიც ამ სიჩქარეზე თამაშობენ, მათთვის ძალიან დიდი პლუსია ეს. გადავიდეთ კლავიატურის unboxing-ზე, განყუთვაზე.
Ну, зогадат лэптопзе клавиатурас аравин ариқенес, маграм курсасментан да маусстан этат ар шемезло ром HyperX-ის клавиатуразе ар месаубра, ромелиц арис HyperX Alloy Origin. Арис срули зомис, 100%-იანი клавиатура, механикул цител свитчебзе და რაც შევამჩნიე პირველივე შეხებისთანავე არის რომ კლავიატურა არის ძალიან მძიმე. ეს კი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი არის თამაშისას, რადგან ოდესაც კლავიატურა ერთ ადგილას დევს, არსრიალებს და უფრო კომფორტულია ჩემი პიადი გამოსახეიდან. წითელი სვიჩები ვახსენე. Წითელი სვიჩებს აქვს სხვა სვიჩებთან შედარებით დაბალი ხმა, რაც არის ჩემთვის პრიორიტეტი, რადგან არ მომწონს სვიჩების ძალიან მაღალი ხმა. Box net metalis korpusi da rogorc bejdva, aseve tamashi am klaviaturaze sagmaot sasiamonoa chemi piadi hazrit. Daubrundet klaviaturis quds, sadats imaleba kabeli am klaviaturis, romelits tsesit da rigit unda iqos Type-C shesaertebelze. Ki, gvaqs Type-C shesaertebeli. Patara rezinebit aris damagrebuli клавиатурის კაბელი. ერთხელ გვაქვს USB შესაძლებელი, მეორე მხარეს კი Type-C, რომელიც მიდის კლავიატურაზე და ეს ძალიან კარგი რამ არის, ვინაიდან კლავიატურის ნებისმიერ ადგილას წაღება შეგვიძლია სისტემიდან გამორთვის გარეშე პირდაპირ. ან თუნდაც გაწმენდის შემთხვევაში არ არის აუცილებელი რომ თლიანად კაბელიანად მოხსნათ კლავიატურა და გავწმინდოთ ისე. HyperX-ის სამივე პროდუქტი გამოიყენება როგორც კომპიუტერზე, ასევე Xbox-სა და PlayStation-ზე. ამ შემთხვევაში კი გავტესტავთ Omen 16 ზე და ნახავთ თუ როგორ შეიძლებას დაგვიტოვებს კლავიატურა, მაუსი და ყურძმენი. ახლა კი დროა რომ გავტესტოთ თამაში Call of Duty Warzone-ი, რომელიც საკმაოდ დატვირთული თამაში არის და ნახოთ როგორ გამომკლავდება მთლიანობაში Warzone-ს Omen 16. რაღაც თქმა უნდა დავაყენოთ ყველაფერი უმაღლეს გრაფიკაზე. ფიქრობ რომ არ გაუჭირდება Omen 16 ყველაფერის უმაღლეს გრაფიკაზე ჩართვა. ამჟამად ვარ ტრეინინგ მაპზე და 100 FPS-ზე ქვემოთ არ ჩამოდივარ, პიკით გვაქვს 130-მდე FPS-ი. რაც შეეხება ტემპერატურას, ლეპტოპი არ ხურდება, საშუალოდ გვაქვს 75 გრადუსი, 75 გრადუსზე ზემოთ ლეპტოპი არ ასულაჯერჯერობით, რაც საკმაოდ კარგი ტემპერატურა არის, ვინაიდან არც როტლინგი არ შეინიშნება და არც FPS დროპები ან ფრიზები. რაც შეეხება მაუს და ყურსასმენებს, მაუსი არის ძალიან კომფორტული, ვინაიდან ხელში ძალიან კარგად ჯდება. ასევე ძალიან ლამაზად გამოიყურება მისი RGB განათება, რომელიც თვითონ software-იდან იმართება. რაც შეეხება ყურსასმენს, როგორც კი დავიწყე ყურსასმენის გამოყენება, მაშინვე მივხვდი თუ რატომ ქვია ამ ყურსასმენს Cloud Alpha. რადგან გამოყენებისას ნამდვილად ღრუბელი ვით არის და ძალიან კომფორტულად ძის ხურზე. ცოტახნ დავაპაუზოთ ლეპტოპი და შევაერთოთ ჩვენი კლავიატურა. და რა თქმა უნდა კლავიატურაზეც ვისაუბრებთ თავისთავად. როგორც კი კლავიატურა შევაერთე, მაშინვე გამოჩნდა მისი RGB განათება, რომელიც ძალიან ლამაზად გამოიყურება. Box თლიანად მეტალის корпуსი და მეტალის ღილაკები ძალიან სასიამოვნო შეგრძნებას ტოვებს თამაშის დროს. რა თქმა უნდა, მოქმედებს ასევე წითელი სვიჩები, რომელსაც საერთოდ არ აქვს დიდი ხმა და ჩემთვის პიადა დისკომფორტს არ წარმოადგენს. Response time-ით საკმაოდ კარგი გვაქვს და არანაირი ლაგი არ შემქმნია არც მაუსის და არც კლავიატურის გამოყენების დროს. ამჟამად ონლაინ თამაშობთ, საკმაოდ დიდი რაოდენობით ხალხი არის ჩვენთან შემოსული. მიუხედავად ამისა, მაინც გვაქვს 60 FPS-ზე ბევრად მეტი, 80-90 FPS-ი სტაბილური. ლეპტოპი არ ხურდება, გვაქვს საშუალოდ 75 გრადუსი ტემპერატურა, 75 გრადუსზე მაღლა არ ავსულვართ. ეს ვფიქრობ, რომ Omen 16-ის დამსახურებაა, რომელიც ლეპტოპს ძალიან კარგად აგრილებს. არ გვაქვს არც სტატერები და არც FPS დროპები. ვინაიდან კულერი ვახსენე, ისმის კულერის ხმა, თუმცა არ არის იმდანაც შემაწუხებელი. სიმართლე თუ გაინტერესებთ, ბევრად უფრო ხმაურიანი კულერებიც მინახავს მე პირადად. თანამედროვე ლეპტოპის გაგრილებაზე ძალიან კარგად მუშაობს. საბოლოოდ შეგვიძლია შევაჯამოთ, რომ ძალიან სასიამოვნო იყო როგორც ლეპტოპზე, ასევე პერიფერიალზე თამაში. მე არანაირი დისკომფორტი არ მიგზნია. ლეპტოპს არ ჰქონდა სროტლინგი და ყოველთვის ნორმალურ ტემპერატურაზე მუშაობდა. ლეპტოპს მაგალითად აქვს ძალიან ბევრი კონფიგურაცია, რომლის დეტალურად დათვალიერება შეგვიძლიათ ალტას ვებსაიტზე. თუ გსურთ დეტალური ინფორმაცია, შეგიძლიათ ეწვიოთ მას და გაიგოთ ყველაფერი ამ ლეპტოპის კონფიგურაციებისა და ფასების შესახებ. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მე კი მომავალ ეპიზოდამდე გეფშვიდობებით. ნახვამდის.